მაშ ასე განვაგრძობთ გამოშვებას. ჟურნალმა თბილისელებმა ოქროს კატალოგის ბიზნეს დაჯილდოება გამართა. კლუბ ანდერვილში, სადაც დაჯილდოების ცერემონია გაიმართა, ბიზნესის წარმომადგენლებს სპეციალური სიგელები გადაეცათ, ხოლო რაც შეეხება ნომინაციებში გამარჯვებულებს, წლის ქველმოქმედი ავერსის დამფუძნებელი პაატა კურტანიძე გახდა, ხოლო წლის საუკეთესო პროექტის ნომინაციაში ლიდერ ცემენტმა გაიმარჯვა. თბილისელების ოქროს კატალოგმა ბიზნესმენთა დაჯილდოება გამართა, უმასპინძლა ჩვენს პარტნიორებს, ჩვენ ბიზნეს კომპანიებს, მათ ლიდერებს, გამოავლინა სეგმენტის წარმატებული წარმომადგენლები. ვფიქრობ, რომ საკმაოდ სასიამოვნო საღამო გამოგვივიდა და ყველა სტუმარი დარჩა კმაყოფილი საჩუქრებით და იმ პოზიტივით, რაც ამ საღამოზე იყო. ძალიან გაგვახარა ნამდვილად იმ ფაქტმა, წლის პროექტად დაგვასახელეს. დღევანდელი დაჯილდოება ზუსტად მაგას მინდა შევეხო, რომ არის ზუსტად ის სტიმული, რაც გვიბიზგებს იმისაკენ, რომ რაც შეიძლება სწრაფად განვახორციელოთ ის გეგმები, რომლებიც დასახული გვაქვს და მივაღწიოთ საბოლოოდ იმ მიზანს, რაც ჩვენ კომპანიას გააჩნია და იმ ამბიციებს, ჯანსაღ ამბიციებს, რომელიც ჩვენ კომპანიას გააჩნია.